ქორწილში ვარ, ბიჭო, ქორწილში სად წამოვიდოდი? აგე ესეც წამოვიყვანე ეხლა, არა ბიჭოს, ეხლა ამათ ქორწილში მე არ წავიყვანდი ბავშვს და ჩემი ბიჭის ქორწილში ხო კარგად ყავდა თავისი შვილიშვილები წამოყვანილი, მე ლალის. წავედი ეხლა კართან ავდგე, არ უნდა შევარდე, ეგრევე ცეკვა-ცეკვით უნდა შევარდე. ეხლა ზუსტად ვიცი ამათ არც პურმარილი ექნებათ წესიერი და არაფერი, ამათ რომ მის დრემში არ უვარგათ პურმარილი. კაი მიდი. მოდი ნანა, მოდი! გილოცავთ მრავალჟავიერ, გილოცავთ, სულ ბედნიერები იყავით, ლალი კარგი ბზალი შემოგივიდა ნამდვილად, აშკარად ბოზობას თავი დაანება და გადაწყვიტა კარგ ოჯახში შემოსულიყო. რა ვიცი? რა თქვი ისეთი ეხლა ციცო, რომ შენც ამყევი? გაგიმარჯობ. ვარც პურმარილი ამათ არ უვარგათ არაფერი, მის დღემში ამათმა ესე იციან. ელემენტარული თევზი ან გოჭი არ უნდა იდოს სუფრაზე, ნუ გამაკიჟეთ რა. გოჭიც არის, თევზიც არის, ზუთხიც არის და ქართული ორაგულიც არის გენაცვალე. შემოიტანე და თუნა. აი. აბა უყურე როგორ აჭრის, მე გიჭრის თევზი. აბა უყურე, კნატუნას გოჭი და თევზეული გამოუძახებიათ. თქვენ გაჩვენებთ ეხლა მე. ვის ატყუებთ? ლალი ეხლა შევიჭყიდე თქვენ სამზარეულოში. მე გირა კარგად აჭრი და კნატუნას გოჭს ყუთებით დავინახე კაი გოჭი აქვთ მაგათ, კაი. და როგორი თევზეულობაც დაუმატებიათ. მაგრამ ერთი რამე არ გეკადრება, კნატუნას ყემალს არ უნდა მჭამდე ქორწილში. ელემენტარულია რომ მოგეთ უთქვათ და შეგეკაზმავ. აი ეგრე ეხლა ჯიბრზე გავღიზიანდი უნდა ვიცე.